თითქმის საათნახევრის განმავლობაში დაკეტილი იყო ქუთაისში ჭავჭავაძის გამზირი. ნამახვან ჰესის მშენებლობის მოწინააღმდეგეებმა ხელისუფლებას კიდევ ერთხელ აჩვენეს წითელი ბარათი. საპროტესტო აქციის მონაწილეებმა ფეხით და მანქანებით მოაწყვეს მსვლელობა. ამით ჩვენ გვინდა მთავრობას დავანახოთ, თუ რას უნდა ელოდნენ თბილისში 23 მაისს. სწორედ ამ დღეს აანონსებენ რიონის ხეობის მცველები მასშტაბურ აქციას დედაქალაქში. აღდგომის ბრწყინვალე დღეს სასწაულის გამო დროებით შენელდება საპროტესტო ტალღა, თუმცა არ იშლება გარვები პირიქით. აქციები გაგრძელდება და სხვადასხვა ქალაქებს მოიცავს, განაცხადეს რიონის ხეობის მცველებმა. ხელისუფლებას არ აქვს ადეკვატურად აღქმის უნარი მოვლენების. ამიტომ ვეხმარებით იმისთვის, რომ ადეკვატურად აღიქვას მიმდინარე პროცესი, ვაჩვენეთ იმიტირებულად, როგორ შეიძლება ადამიანები დაიზრან 23-ში თბილისის კენ. ამიტომ ეს თვალსაჩინოებას თუ მივცემთ მათ, ვფიქრობთ, რომ გაუადვილდებათ უფრო იმ პროცესის ნათლად დანახვა, რასთანაც საქმე აქვთ. თარმა სოფლიომ და მათ შორის ჩვენმა ხელისუფლებამ იხილა დღეს საქართველოსი ჯანსაღი საზოგადოების დაბადება, რომელსაც ვეღარ გამოიყენებს ვერც ერთი ხელისუფლება, ვერც დღევანდელი და ვერც მომავალი თავისი მანიპულაციებისთვის. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ხელისუფლებისთვის მიგვეთითებინა ისტორი გადაწყვეტლებებისკენ სამოქმედო, რომ არ გაერთულებინა საქმე, რასაკვირველია გადაწყვეტლება ორივე შემთხვევაში მძიმეებმა რა ასე გაცილებით რთულია და ჩვენ არ გვინდოდა ამ მდინარეში შეხვდა. საქართველოს მთავრობა კი განცხადებას ავრცელებს, რომლის მიხედვითაც კომპანია ენკასთან დადებულ ხელშეკრულებას იუსტიციის სამინისტრო საერთაშორისო იურიდიული კომპანიის მეშვეობით შეისწავლის. მედიაციის პროცესში ჩაერთვება ევროკავშირის ენერგეტიკული გაერთიანების სრულუფლებიანი წარმომადგენელი. კაშხლის მშენებლობაზე გამოცხადდება მორატორიუმი 9-12 თვის ვადით. მდიდრიად მოხდება გარემოს დაცვითი გეოლოგიური და სეისმოლოგიური კვლევების რევიზია და ხელახალი დასაბუთება. კომპანია ამ ეტაპზე გააგრძელებს მხოლოდ პროექტის პირველი ეტაპის მოსამზადებელ სამუშაოებს, ინფრასტრუქტურის მიმართულებით მოქმედი სამშენებლო ნებართვის ფარგლებში, კითხულობთ განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ თითქმის 6 თვე არ მინის ხეობაში უწყვეტი პროტესტი მიმდინარეობს. ხეობის მცველები სახელმწიფოსა და ენკას შორის დადებული ხელშეკრულების გაწყვეტას ითხოვენ, როგორც ჰესის მშენებლობასთან, ისე მიწის გადაცემის საკითხთან დაკავშირებით. მათ კიდევ ერთ მოთხოვნას კი ეკონომიკის მინისტრის ნათია თურმელას გადადგომა წარმოადგენს.